მე ისტორიკოსი კახა კვაშილავა ვარ და ეს ჩემი ვლოგია, მოდი გიამბობ. დღეს მინდა გიამბოთ აი ამ ულამაზესი გოგონას საინტერესო და შეიძლება ითქვას საოცარი ცხოვრების შესახებ. ეს ჩემი თუთიყუში კუკუშაა, რომელსაც თქვენ უკვე იცნობთ. ის ოსმალთა იმპერიისა და მუსლიმთა უკანასკნელი ხალიფას აბდულმეჯიდ მეორე ეფენდისა და მისი მეუღლის მეჰისტი ჰანიმის ერთადერთი ქალიშვილია. და მას სახელად დაარქვეს ჰათიჯე ჰაირიე აიშე დურუშეჰვარ. მაგრამ ცნობილი გახდა მხოლოდ აი ამ ბოლო სახელით დურუშეჰვარ, რაც სპარსულად და ოსმალურად სამეფო მარგალიტს ნიშნავს. დამერწმუნებით მართლაც სამეფო მარგალიტია. დურუშეჰვარი ჩვენთვის იმითაა საინტერესო, რომ ერთის მხრივ თვის თურქია, მეორე მხრივ მის სისხლში ჩქეფს ქართული და აფხაზური სისხლი და მის სისხლთა მრავალფეროვნება ალბათ მის გარეგნობაზეც აისახა დამერწმუნებით.